მე წინააღმდეგი ვარ საზოგადოების თავშეყრის ადგილას სიგარეტის მოწევას. და მოწიერ ადამიანები თავშეყრის ადგილებში კი არა საერთოდ. თავშეყრის ადგილებში მითუმეტეს, იმიტომ რომ ეს სხვასაც ვნებს, მაგრამ თვითონ პიროვნებასაც ვნებს, როცა ეწევა. ჩემს ანუ ასე ფიდბექსობა არა. არა ეს საზოგადო ჩვენს პასიური წერილი მიგავდოთ. არა ეს საზოგადო ჩვენს. მე თვითონ წველი ვარ, მაგრამ მეთანხმები საზოგადოები საზოგადოების სამშეკრის ადგილებში უნდა აიგზავნოს სიგარეტის მოცემა. ეს ვეწევი, მაგრამ უნდა აიგზავნოს, რა თქმა უნდა. არ ვთანხმები, რომ მოციონ ყველგან, რასაც ბავშვები რო დადის. ოსული ალბათონები და ჩემი აზრით გაიდრესა მე არ ვეწევი და უნდა აიგზავნოს საერთოდ. წეველებს კიდე. წეველი ცოდვა, წეველს უნდა რომ მოციონ და უნდა გაიფარდეს და იმას აზრით და ვეწევი ყველგან და რა ვიცი. მაგრამ ეს უნდა ვაკეთო. 53 წელიწადი ვეწევი. დიახ. და მივატოვე და ეს მართლა ასე და აიგზავნოს აუსე და უნდა. თუ რესტორანში შემარ არ მოწიო? სიკტილი აღება, განკუთვნილი ადგილებიც უნდა იყოს, ეს თუ აიგზალება განკუთვნილი ადგილები უნდა იყოს, ხო? არ იქნება აიგზალოს არ იქნება. და ყიდო მაშინ ნუ იქნება შვილო, ხო? ახლა უნდა აიგზალოს კი. არა, არ უნდა იყოს. კი, აიგზალოს უნდა.